ბევრი რომ არ გავაგრძელო ამ შუა ღამისას. ნათლად გამოჩნდა, რომ ზოგადად პლანეტას მამონა მართავს. უფრო სწორედ მცდელობა აქვს, რომ მართოს ფული და ბიზნესმენები. მაგრამ როგორც ყოველთვის, სადაც გოლიათი დადის, კარგად უნდა იცოდეს, რომ იქვე დავითიც იქნება რა. აი დღეს ზელენსკიმ რაც ჩაატარა, ეს არის უპრეცედენტო სიმამაცის მაგალითი. ეს არის უპრეცედენტო გამბედაობის მაგალითი. ადამიანს ურჩხული ებრძვის და ერთი ნაბიჯით უკან არ იხევს ისეთ ქვეყანასთან, ვინც იმ ურჩხულის დამარცხებელია და იმასაც უწევს ძალიან ძლიერ წინააღმდეგობას. დრო გავა, წლები გავა და ეს სიმამაცის მაგალითი იქნება ძალიან ბევრისთვის. აი ამისთვის ღირს სიცოცხლე. და თუნდაც აი ამისთვის ღირს სიკვდილი, რომ აი ასეთი უპრეცედენტო სიმამაცე გამოიჩინოს ადამიანმა. ზელენსკი არის ძალიან, ძალიან მამაცი და ძალიან ძლიერი ადამიანი. სლავა უკრაინი. გეროიამ სლავა.